მოგესალმებით ყველას მეგობრებო, ყურადღებას ნუ მიაქცევთ ჩვენ სახეხს, უი უხბათ ვიჭიროს. ცოტა მიქინძულია, სუმა ვიწყლება ხოლმე ამ სახეხის ყიდვა რა. ბევრჯერ მომწერეს მაჩვენეო რასაჭმევ, ვაჭრევ მეგობრებო ჩაულებრივად, ნატურალურსაც ვაჭრევ, შავსაკვებსაც ვაჭრევ, ანუ უფრო ნატურალურის მომხრე ვართ. Ვაჭრობ დაახლოებით კვირაში 5 დღე ნატურალურს, 2 დღე ნუ დაახლოებით შალ საკვებს. ეს ახ არის ხოდა პორცია, აქ არის კილო ნახევარი საქონლის ხორცი, ანუ თითო ჭამაზე ვაძლევ კილო ნახევარს, დღეში ვაძლევ 3 კილოს. ხან უმათ ვაძლევ, ხან მოხარშულად და ასე შემდეგ. სახში მარტო ვარ და ვერანაირად ვერ დავდე ეს კამერა ისე რომ წესურად გამოჩდეს და ტაბურეტკაზე მიდევს ვედრო და ვედროზე ტელეფონი. აი ესე ვიღებ. ამას ახლა საკაიფოდ გადაურე, თორე ხოდა არის ცოტა შებერტყილი როჟა და არჩევს. აფინას ფეხებზე კიდია, ზარასაც ფეხებზე კიდია. იმინა მარტო ხოდა ესეთი. ეს არის აფინას პორცია, აქ არის 800 გრამი, ცოტას მეც ვაძლევ ვიდრე ეკუთვნის, იმიტომ რომ დავეციოთ სასურველ წონას. აფინას რომ არ გაუხეხო და პროსტა რომ დაუჭრა, მაიცაჭებს. პროსტა რა ხან ახლა ხოდას გაუხეხე, ამასაც გაუხეხო. ხოდა ეგრევე არჩევს ხოლმე ამ დაჭრილებს. ეყოფა ამას. აი საკაიფოდ გადაურევთ და უკვე მზად ხარ რა. ანუ 800 გრამი აქა და დღეში ორჯერ ვაძლევ, კილო 600 გამოდის. ეს არის უკვე ზარასი. ზარასი არის 500 გრამი, ანუ დღეში ორჯერ ვაძლევ და კილო გამოსდის. თუ ავარჯიშებ, ვაძლევ 600 გრამს ხოლმე. ანუ კილოვარს. თუ ქათამს ვაჭრევ ხოლმე, ანუ ქათმის თავებს და ასე შემდეგ, მაშინ უმატებ ხოლმე, ანუ ვაძლევ უკვე 7-750 ზარას თითო ჭამაზე, 9-950. აფინას თითო ჭამაზე, ხოდას ვაძლევ ხოლმე კილო 600, კილო 700 თითო ჭამაზე და ასე შემდეგ რა. და რა თქმა უნდა, ვიტამინებსაც ვამატებთ. ეს არის თევზის ქონი 600 მილიგრამიანებია და ვაძლევ 3 ცალს ხოდას და 2 ცალ კალს. ზარას 2 თევზის ქონი და 2 კალცი. ანუ იგივე D3-ია თევზის ქონი. აქაც 2 და ესეც 2. აბა ხარ ჭამას მისხასია ძე კაცი, ცოტა მიწის მეგობრებო ერთი ხელით ამ ყველაფერს გაკეთება. არა, არა ჩანს ეს. აი, კარგი ბიჭია ხოდა. ეხა მიდიოთ ველურ აფინასთან. დაანგრია, დაანგრია ყველაფერი. დაიცა. ეს იმინანტო ესასრუტია. გამაცადე ერთი წამი. გიჟივით არ, გიჟივით, ზუგონია რომ ვიღაცა რაღაცას წაართვის. ხოდა არ ჭამს ესე ანუ. იცი რომ არავინ არაფერს არ წაართვის და ეს იმინა ავანტყოფი. აი, კარგი გოგოა. რა თქმა უნდა, ყველაზე ჭკვიანი არის ჩვენი ზარა. ნილზა.
Ninja! Можно. Мархлачку я не гагу, айзанчку я не. Нельзя. Можно. Карги тебе добре, бо амиту на дагемши до вот мы мол шехведан да диди малоба. Ყველას ვინც გვერდში გვიდგახართ, გვილაიქებთ, გკომენტარებთ, იწერთ ჩვენებს. Можно, можно, кушай.